მშვიდობლო როლია და ჩემი აზრით ეს როლი, ჩემი შამირას როლი არის ძალიან ბევრისთვის მაგალითი, იმიტომ რომ ყოველთვის ცდილობს ჩემი პერსონაჟი წმინდანინოს შეუშალოს ხელი ყველაფერში. არის ძალიან დაბოღმილი და ამის დამიუხედავად წმინდანინო არ ნებდება. აურეკეთ და არა, არა, რა როგორი იყო მომოყევი როგორი იყო შენ როგორი უარზე იყო, იმიტომ რომ არ ვარო მზადა სულიერად რომ ამ როლზე დავმტკიცდე და ფიქრობდა რა ძალიან დიდხანს ყოყმანავდა. შემდეგ დავრეკა თავის მოძღვარს და მოძღვარმა მისცა კურთხევა რომ ძალიან კარგიაო. კი, ძალიან. დაუპირებელი მომავალი არ გადაუდგოს. კი, ნამდვილად. ამის შემდეგ ისევ დავუკავშირდი ნიცას, პროსტორა თვითონ დამიკავშირდა და მითხრა რომ мама მომცა კურთხევა, მაგრამ მე თვითონ სულიერად არ ვარ ამისთვის მზად, იმიტომ რომ რაღაც სულიერი მდგომარეობა არ უצאობდა ხელს, იმიტომ რომ ძალიან საპასუხისმგებლო როლია და ფიქრობდა თავის კარიერაზე, ან მომავალზე, რომ ამ ფილმის მერე როგორ წარიმართებოდა მის ცხოვრება. და დაფიქრდა. ნუ მე და ბატონმა გიამ ძალიან. თუ რა მოიფიქრე როგორ წარიმართებოდა მის ცხოვრება? ანუ წმინდანის როლი ძალიან საპასუხისმგებლოა. ეხა დღეს ისე არავინ ცხოვრობთ, ყველა მეტნაკლებად ვართ ჩართულებს ეკლესიურ ცხოვრებას. მიყვარდი ჩოლებრათ, მაგრამ ძალიან რთულია იმის შემდგომ იცხოვრო ისე, ანუ ძალიან ყველა ხალხი ისე გიყურებს და გაკრიტიკებს შემდეგ, რომ თუნდაც შაცმულობიდან გამომდინარე, ანუ ძალიან ბევრი ისეთი დეტალია, რომ ყველაფერზე ახლა ვერ ვისაუბრებთ. ანუ ამაზე ვფიქრია. ამ პატარა გოგონას, ბაჭო, ალბათ უნდა ეგრე იფიქრო. ლილიკოდა, თქვი თუ არის? თქვენ დიდხანს იფიქრეთ ჯადოქრის როლს? არა, ჯადოქარს არ თამაშობ. არა, ჯადოქარი არა ხარ. უბრალოდ უარყოფითი როლია ჩემსა და მითუმეტეს თქვენ ასაკში და თქვენი ამაზე გარეგნობით როგორ დასათახმებელი იყავით? აა, მეტად მნიშვნელოვანია ჩემს ეს როლი, იმიტომ რომ მეტად უფრო რთულია. და რა ვიცი, უფრო თულია და უფრო უკეთესად შევასრულებ მგონი. არა, არანაირი გამოცდილება არ მაქვს. არ უნდა. ბოლოში მოინანიებს მაინც. ესე იგი ბოლოში ესეთი ის არის, რომ ძალიან ესეთი პროგრესი. ეგ მიუჩებულია პროფესიონალი მსახიობი. როული მსახიობისთვის ძალიან საპასუხისმგებლოა. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ მე ერგო ეს ბედნიერება, რომ ამ ფილმში ვასრულებ მართალია წმინდა ინოს როლს არა, მაგრამ მის მეგობარს. მართალია ცოტა უარყოფითი როლია, მაგრამ მაინც ძალიან ბედნიერი ვარ, რომ მონაწილეობას ვიღებ ამ ფილმში. ეს ყველაფერი მე ვთვლი და ხაში ჯარბობს, მაგრამ პარადოქსია და ორი პრიზი მაქვს მამაკაცის საუკეთესო როლის შესრულებისა და სხვადასხვა ფილმში ურუშაძის აქცენტებაში, ზაზაურში, ალიკო ძავაძის ხამის სეკვაში და ორივე დადებითი გმირი. ეს ისე. ბატონია, თქვენ ბრძანით რომ სცენარზე მუშაობთ თავად ფილმის, მაგრამ კანონიკური